მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, ეს სიცილიის ვლოგის დასაწყისი არის, სადაც უამრავი თავგადასავალი გვექნება. მივდივართ ჩვენთვის ლეგენდარულ ადგილას, ასე რომ ყველაფერი წინ არის. აეროპორტში გველოდებიან უკვე და არ გაგვასწროს. წავედით. შენ დაარტყუ რომ გაცვალეთ ისეთი. გახატული. Hello, hello. იწე. Hello. მიკროფონი ხო იცი, აქედან სიცილიაში რო ჩავფრინდებით, მერე იზრუნეთ ჩემზე ყველა. ყველანაირად. დ. მასაჟები უნდა გაუყიდოთ. ყველაფერი. არ დაღლილია, არ დაღლილია. მაფიის ფინალური ეპიზოდის გადაღებას ხო არ აპირებ? კი, რა შეხედა? რა გინდა, ხო ჯდება. მთელი პროდაქშენი მივა. ყველაფერი სტუდიად. აა, სლენდერიც აქ არის. სლენდერი. ამას უყურე რა. ხო. ნახე რა დააწერა. ჯერ თუ ჯერ. წარწერა კონვერტზე. მაფიის ნამდვილი ბოსია სიცილიდან, მაგრამ თამაში მაინც ვერ ისწავლა. ყველამ გაიგო უკვე. კაროჩე, სლენდერა და კოპალა დაიკარგნენ რა. ჩადა. სადღაც არის. არ ვიცი. სადღაც არიან რა. რა შვებთ? შეჩექოს. რა არის რა? რა შვებთ? რა იყო? მაგიდის პრობლემა მოვაგვარეთ? ბიჭო, მაგიდის პრობლემა ჩემი აზრით რომ მოვაგვარეთ რა. ხო და. კარგი მე. კაროჩე, მაგიდის პრობლემა მოგვარებულია. ეუბნება რომ არ გავუშვათ მართლა. მოკლედ, ეს ხალხი დაგვეხმარა ძალიან, რომ უსწრაფესად გაგვევლო რეგისტრაცია რა. წარმატებებს გისურვებთ. ძალიან დიდი მადლობა. გისურვებთ მთლიან გუნდს და საუკეთესო გუნდია ჩემი აზრით და ისეთი ვიდეო გიქნება, რომ ველოდები როდის დაიდება და ერთ სული მაქვს. უღრმესი მადლობა. წარმატებები. მადლობა თქვენ, ბედნიერად. მოკლედ, Subway-м დაამატა სიცილიური სენდვიჩი და ახალი სენდვიჩები ექნება მალე. და ეხა პირველად დავაგემოვნებ ამ სენდვიჩს რა. თან მაფიის სპონსორი არის, ასე რომ მადლობა მათ ფინალში. სიცილიური სენდვიჩი რა. მე ჯერ ამხელა სენდვიჩი არ მინახავს. აუ, გემრიელია. ძალიან. ძალიან მაგარია. ვისაუზმეთ. გემრიელი იყო. გვაჭმევენ და ეხა მე მინდა ყავა რა. პირველად გადავიღე დაგეგმილი TikTok-ი რა, აი ადამიანმა მითხრეს რომ მოხვალო კამერა იქნება და იქ უნდა გადახტეო. მე გადავხტი და გადახტომის დროს ხელის გულები გამიოფლიანდა რა. აი ჰაერში მივხვდი რომ ნელ-ნელა ტიკტოკერი ხდებოდი რა. და რომ დავეცი, უცებ გადმოვხტი და აი რაღაცეები გავაკეთე, აი ტრენდებს ავყევი. მომენტი, როდესაც ჯითუჯი პირველად დაინახა სიცილი. სიცილიაზე ვართ, ჩამოვედით და მანქანებიც თითქმის ავიღეთ რა. ძალიან დაღლილი. ცოტა გავწვალდით, მაგრამ გზაშზე უფრო არა, აი აქ ცოტა ო ვერ დავლაგდით თორე. ყოველ წერტილში რაღაცას უმატებენ, აი ეს ისული მაქვს, როდის მივალთ სასტუმროში რომ დავისვენოთ. 130 ევროდ დავჯავშნეთ მანქანები და 300-ები დაგვიჯდა. მართლა? ხო. დაახლოებით. მე ორჯერ მიქირავე ძმა, მე ვაშე 700 ევრო დამიჯდა. არა, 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 არა. ო, ისეთი მანქანა არის ძმაო. გაგისტორდება რა იყო, რამდენი გადაიხადე ძმა? 105 ევრო ხო ჩამოგვაჭრეს ზემოდან. 53 კიდე ზემოდან, 129 მანამდე. და ეს რამდენი დაჯდა ეს? არ დამithვლია ძმა. მთავარია სიცილიაზე ვართ, მაფიას ვიღებთ. წავედით. ვახლავარ მთავარ მაფიოსს, ვახლავარ. ჩამობრძანება. როგორ იმგზავრეთ? გავიგე რომ ძალიან რთულად გიმგზავრიათ და მე პირდაპირ ევროპიდან ჩამოვედი. შენგენიდან რა და ანუ ცოტა მერიდება რა, რომ ქართველებთან ერთად მიწევს ხა თამაში. რა დაგიჯდა მოიცა ფრენა? ფრენა? აი ეხა ნუ ისეთი არაფერი რომ ჩემთვის ძალიან პრობლემა იყოს. ხო, ეხა ვიღაც ბასტოსთვის ეხა შეიძლება არის პრობლემა, მაგრამ ჩემთვის ეს ნაღდად არ არის. ზოგიერთ მანქანაში 700 არია, ზოგში 3 და რაღაცა გამოვა, არ ვიცი. ჯარიმა რამდენია? იმედია არ გავიგებთ. იმედია ისე მივალთ რომ არ გვეცოდინება. კაი, მოკლედ და რაღაცა 63 იქნება. კილომეტრ-საათის სიჩქარით ვმოძრაობთ ძმაო ავტობანზე. შეგვიძლია მოვლადო 100. ის ეტნა არის ბიჭო? არა. ასლაბა. შენ კიდე არ გინდოდა. აუ მიდი ამოიფრქვევს რა. Hello. I'm under the water. Please help me. ღამის რომელი საათია? გეტყვი ახლავე 12:20. მაგრამ ადგილობრივით? ადგილობრივით. ჩვენი დროით? მგონი ორით უკან ვართ. 2:20 წუთია ალბათ? ეგ როგორ ითვლება არ ვიცი. დღეს რა დღე არის? დღეს არის ხუთშაბათი, ხო? ეპიზოდი როდის მექნება? ბიჭო, ეპიზოდი მზად მაქვს. გზაში დავასრულე. ხადაო. უბრალოდ ისინი მაქვს გასაკეთებელი ინტროები და რაღაცები და ერთი ნახევარი საათის ბოლოთა მაქვს გამოჭრილი კიდე რა. დაახლოებით. ანუ ერთ საათიანი ეპიზოდი გამოვიდა. კი, სადღაცა საათი და 40 წუთი გამოდის რა, ორ საათ ნახევრიდან. წამო, იქ რაღაც საშინელება ხდება. ასეთი შესანიშნავი ეზო არის სასტუმროში. სულ ჩვენ ვართ. აბა რა შვებით ე? ხურდებით. ხუთიანები კი არა, ხუთიანები არ აი ესე მაგ მოძრაობს, მაგიტო იცილე. აუ ეს ცივი არის? ყინულებიც გვაქვს, აგერ. ჩვენი სპონსორია Red მე კიდე გადავჯდე. ენერგეტიკი გინდა? ხო. დამალევინე რა, ყინულები. წყალი გაგვითავდა და Red Bull-ობს ხო. აუ აქ რა ხდება ღმერთო? ქორწილის ოპერატორი მოვიდა. ქორწილის ოპერატორი? აღარ მიყურებია, აი კიდე. ეს არის საშუალო ზომის კიბე. ვინაზე მისაყოლებელი ჩვენ არ გვაქვს. საშუალო ზომის არის. რა საშუალო ზომისა? ხო, მაგრამ უყურე. ხო რა. აცდენილია აქაური სტანდარტებისთვის. პარკში რატო? ბერიჩიტა, მოკლედ, რო რა რიცხვია, მეორე დღე არის. ეხა მივდივართ ვილაზე, რომელიც ჯერ არ გვაქვს ნანახი, მე არტურა, დარქი და ჩვენი მეგობარი მაკო, რომელიც დაგვეხმარება იქ ადგილზე ადამიანთა, რომლის მფლობელობაშიც არის ეს ვილა რა. დღეს სკაუტინგი გვაქვს, მაგრამ სკაუტინგის მერე გვაქვს სავოკას ტური და ტაორმინას ტური. ო, low tires. შეიძლება თუ კარგად მოიქცევით, პლაჟზეც გავიდეთ. პლაჟზეც გავიდეთ. აუ ბიჭო, მოვედით და გარედანაც მაგარი არის. Welcome, ნახე რა კარები არის. მობრძანდით, წამომყევით მეგობრებო. საიდან უნდა შევიდეთ? იქიდან. აუ რა ლამაზი ბუნება არის აქ. აქ ხალხი დაგვეკავებია. 1544, the first chapel. This is the new chapel from 1727. Bellissimo. Giarre. Hanno trovato un albergo grande. აქ ნამდვილები მეგონა. Ah, è nella Sì. აქ ხა ჩაგვირთავს სავარაუდოდ რა სცენებია აქ გადაღებული. Only 1 minute, Sì, sì. გამოვშტერდები. სად ვართ? ჯერ რა. I wanted to bring you here so that my old friend and protector Don Tomasino could advise us. Don Tomasino, che pensi di Aldo? ესენია? არა, არა. ხო და ეს კაცი ვინ არის ვაფშე რა? Ships must all sail in the same direction. The Archbishop has very powerful friends. He will protect us. აი ეს დგება ფინალი არის რაც წინა გადი. არა, ესეც რო წაიქცევი ახლა. არა, ეს არ წაიქცევ, პირიქით ადგება და წავა. დამიჯერე. ვიზრუნებთ. ეხლა დაიწყებს მოყოლას. არ მგონი. აი ეხლა დღის კადრებშიც მომწონს, შეიძლება რაღაცების დასმა რა კადრების რა, კაი რა. 50 ტონში რაღაცები, ანუ შეიძლება ბევრი რამე შეიძლება. აი სწორი განათება, ჩრდილი, კონტრასტი ქმნის ყველაზე მდიდარ კადრებს რა. ყველაზე ძვირფასს. Oh my god. Parlano poco. ცოტას დაქრთავთ ნებასო. ხო, უთხარი. Per esempio, si possono affacciare dal balcone per fare la scena del sole. შეგიძლიათ გახვიდეთ აივანზე გადაიღოთ. უთხარი შიგნით დაგვჭირდება ერთსაათიანი გადაღება, სულ იქნება ოთხი ადამიანი. აქ 5000 რა, 1000 მილიმეტრში. კაი, ნახე, შეიძლება რომ აი იქაც დადგა კადრი. შეიძლება ეგ ადგილიც არ გამოცდება. პროსტა ეს ტიპი რამდენად წინ სადგურებს, მერე არ ვიცი. გადაღების დღეს. შეიძლება შეიშალოს. შეიძლება შეიშალოს. და დამაგზავრებლები დაგვჭირდება, იმიტომ რომ ძალიან დიდი მანძილია და ეხ როგორც კი ჩავჯდებით მანქანაში, ნოდოს ურეკავ და ეუბნები, რომ იყიდოს. წავედით მაშინ. სო, მოდი, მოდი, მოდი. რამეს თქმა ხო არ გინდა? მე მინდა დავსვენდი. ფოტო გადაგვიღო რა. იმე ნერვიულობის და ემოციებისგან გავიოფეთ. ჩემო ნოდარი. ამითა და პლაში თვია რომ აი რამოდენიმე კადრი უნდა ავიღოთ რა. ბიჭო, ეხა ვიყავი ვილაზე, სადაც უნდა გადავიღოთ და აი მეშინია ერთადერთი რაღაც ის, რომ სრულად ვერ გადმოვცემთ, შანსი არაა ვიდეოში. ისეთი მაგარი არის რა. ანუ აი 1000-დან 1000 არის. ესეთ რაღაცას აი ვერ წარმოვიდგენთ. 1000-დან 1000 არა, 5000 და 5000. მუზეუმი არის რა. ეხა იყავი შენ უკვე იქ. ჩათვალე რომ მუზეუმში 5000 ევრო დაჯდა. მოკლედ მოვედით სავოკაში. იმ ლეგენდარულ ბარში უნდა გადავიღოთ ახლა ვიდეოები და ფოტოები. ბარ ვიტელიში, ხო? ძალიან მაგარია. დაუბედნიერესია ეს. პლაშიც აქვს წამოღებული. არტურა და ბიჭები მოვიდნენ. ხო არ დაგცხა? არა ვაფშე. აი რა მაგას აღიარებ ხო? ეს ტყავი აჩერებს მზის სხივებს რა. შავი ტყავი. შავი ტყავი საერთოდ. შავი, თეთრი, თეთრი ისრუტავს. ისრუტავს და შავი აირეკლავს რა. ეს რომელი პარალელური სამყაროა? ხო და ეხა ვდივართ იმ ეკლესიაში რა. სადაც იდეაში არ შეუშვეს რა. და ჯვრის კადრები არის გარეთ გადაღებული. მიდი დე ექსკურსიაზე ხელი მეადე. ეს არის კოპოლას ქანდაკება. სხვათა შორის სიცილიაზე რამდენიმე ადგილას დავინახეთ ესეთი ყვავილები რა. და ძალიან ლამაზია. და ეს ყვავილები არის ვილაში, სადაც უნდა გადავიღოთ, ხო? და უკანა ფონს ძალიან ალამაზებს. კაროჩე ერთი ილია თოფურიამ დაღვარა ოფლი და ერთ მეორე მე. აუ მაჩუქე. სელპაკი ჩვენი სპონსორი. შენს გარშემო 360 უნდა დავაცა რა. ესე პანორამული ხედი მინდა რა. მე მგონია რომ ეხა ჯითუჯის თავს დაესხებიან ბანდიტები აქ ერთი ოთხი კაცი და აი ესე უნდა ცემოს პლაშის ყინები. ეს რომელი პლაშია იცი? ჯონ უიკში რო არის ხო ტყვია გაუმტარი რა მაგიტო აცი. მოიცა? ერთ წუთი ჯი. ერთი წუთი ჯი თექს. ჯითუ შენ აქ უნდა დასაფლავდე რა ადგილი გინდა. გამარჯობა როგორ ხართ? კარგად. აიცა? ჯითუჯი ელაპარაკება დრონს. მიდი, და ხელები გაშალე, იღვიძებს მაფია და მთელი სიცილია გაიღვიძებს, მიდი. აუ მიდი რა, სამახა. მექნება გაშლილი. არა, უნდა გაშალო კადრში. მაღდია და მერე გაშალე. იღვიძებს მას. ხო, თქვი. დავიძახებ და მივხვდები როდის უნდა გაიტანო. მიდი. 3 2 1. იღვიძებს მაღდია. გაიცა. აი როგორი საყვარელია, ეს არის საპონი რა. საპონი? ჯეთექს უკან არ გაიხედო. ო. დავა, ირა გადავიღოთ ისეთი როგორც ამბობდი რა. მეგობრებო, ეხლა ვიყენებით იმ ბარში, კაფეში, სადაც მაიკმა ხელი სთხოვა რა, ეს არის ბარ ვიტელი. ნახეთ. უამრავი ფოტოები გადავიღეთ, კადრები ავიღეთ და მოდით დაგათვალიერებინებთ რა. სიგიჟე არის. Sì, no, ma vabbè, io purtroppo c'ho მუზეუმი არის რა. აუ, შეხედე. ნახეთ. ფილმიდან კადრები. და ძალიან ლამაზი არის. აქ შეგვიძლია რომ დავჯდეთ და მაგრამ ჩემი ვისკი გარეთ არის რა. აუ, არ ვიცი რა გითხრათ, რა გელაპარაკოთ, მაგრამ სიგიჟე არის ზოგადად. აუ, ჩემი ბავშვობის ფეჩი. კი არა და უთო. ნახე, ჩემ ბავშვობაში იყო ეს მახშირის უთოები. Hello. He's with me. არ მიშვები ისე. He's with me. 5 minutes and we go. Yeah, I know, but it's what I asked him if he wants something to drink. No, drink, do you want to drink? I don't know, I don't know. აი, მოდი, ჩვენთან არიან. Thank you. ძალიან კაია. ეხა ხუთი კაცი მიდის მოლში, რაღაცეები უნდა იყიდონ. ჩვენ წავალთ პლაჟზე, მერე იქიდან წავალთ ტაურმინაში. სუპერ. წავედით. მე ძალიან მიყვარს ქართული YouTube-ის მაფია და დიდი მადლობა რომ წამომიყვანეთ და ამ გრანდიოზულ ექსპერიენსს დავესწრეთ. ალამდე ეს მსახიობა. რამე მაფიაზე არა, გითხარი? აბსოლუტ სინემა. TikTok-ი რა ვითამაშე? აბსოლუტ სინემა რა ვითამაშე? როგორ მოგტეხეს შენ? მარტინ სკორსეზე, აბა. არა უშავს, გენიალური. შენთან ერთად თამაში მინდაო და ანუ მახარ იქნება. გენიალური იდეების უკან მდგარ ხოლმე ზოგადად გენიალური ადამიანი. რაზე გინდა რომ გითხრა? არაფერი შეჩერა, რა ვესე. მიხარია, ვაფშე-და მე მაინტერესებს სპონსორები რას შვებიან საქართველოში, აი იუთუბერების. ჩვენ დაგვემატა Subway და სელფის ინტერნეტი ამ მოგზაურობისთვის. მეტი სამწუხაროდ ვერა. მერე სენდვიჩები მეც გვეჭამა დილით. აეროპორტში რო ვერ ჩამოხვედი, იქ ვჭამთ. აა ხო. ერთი 300 ლარის სენდვიჩები ვჭამთ. საქართველოშიც აი მენატრება იუთუბერების ერთიანი გასვლები სადღაც და ერთად წავიდეთ რა, ესეთი რაღაცები საქართველოშიც გავაკეთეთ. ქალაქებში მოვიდეთ. კომპანიებო G2G-ს მიწერეთ და G2G შეგკრიბავს. ვითარცან იქ ყოველად მეტო ყვა ზამადო წვენები უთხარი, წვენები სად არის ჩემი დედამიწა? წვენი სად არის? სოკი. დიახ, დიახ, წყალი არის ტატისთვის. ყველაფერი გადავყარე. ტაურმინაში ვართ ამოსულები და ულამაზესი არის. ოღონდ ყველაზე ლამაზი არის ღამით. აი აქ შუქები ინთება და აქ მინდოდა რომ მაფიის მაგიდა დაგვედგა რა. მართლა ძალიან ლამაზი არის და მოდი გადაგახედებთ, განახებთ როგორ გამოიყურება აქედან ხედი რა. ჯერ არის გათიშული ტიპის შეჩერება. 9 ჯერ რო გაგთიშავენ, ილია გაგთიშავს 10 ჯერ. დამიკონკრეტე ბიჭო. მეორე რაუნდში შეიძლება თირკმლით დაბრიდოს ვაფშე. არა, ირიამ თირკმლით ვერ დაბრიდოს, მაგრამ მე ვიდეოს ბოლო ტრავმა რაზე ქონდა მაგას? თირკმელზე? არა, თირკმელში კარგად რო ხვდება ტრავმა, არ ტრავმა რა მნიშვნელობა. მოიგებს უეჭველი. მოიგებს, რა. არ მეტი. ილია ხომ მოიგებს ამ აღარ რა თქმა უნდა. დილით. თუ ხვალ დილით. ზეგ. ზეგ. ჩვენ სამწუხაროდ საქართველოში ვერ უყურებთ, მაგრამ აქ უყურებთ, ხო? აქ უყურებთ ერთად. აი ეს და ზოგი რამოდენიმე გვაკლია, მაგრამ შემოგვიერთდებიან. ასე რომ სამაგეროდ პატარა მაგიდებია და ალბათ ნამცხვარი და ქოქოსი. კი. ქოქოსი. მეგობრებო, ძალიან ვისიამოვნე. ტირამისუმ გაასწორა. და კოპალამ რო გადაიხადა მაგანი. და კოპალამ რო გადაიხადა მაგანი. ჩემი ფული თუ არა? ჩემი ფული თუ არა? არა. წავედით. ეხა ველოდებით ლაშას რა, ლაშას აქვს სელფის ინტერნეტი და Google Map-ზე შეგიძლია რომ უფასოდ გამოიყენო, ანუ თუ მეგაბაიტები არ გაქვს სიტყვაზე დარჩენილი, Google Map-ი არის უფასო. ასევე მესენჯერი რა, მესენჯერის კი. იმენა ინტერნეტი თუ არ გაქვს აზიარებ? კი. ანუ აი Facebook-ში ვერ მეგაბაიტები არ გეხარჯებათ მეგობრებო. არ გეხარჯება 0 მეგაბაიტი თუ გაქვს Google Map-ი გააქმა. და არ დაიკარგებით თუ ნერვიულობდით. ონლაინ ბანკიც რო არის ხო? საღო ძმაო, მე არ ვიცოდი ეგა და არ მჯერა ჯერ ბოლომდე. გერმანიაში იყავი სელფის ინტერნეტით, ხო? ხო, მაგრამ სულ მქონდა მეგაბაიტები მე. ბიჭო, ულიმიტო ქონდა, ხო? არა, მირიცხავდნენ ხოლმე ყოველ წამს 1000 მეგაბაიტს. აა, სულ უყურეთ ეხა რა ვიწრო ქუჩა არის. ნახეთ. ანუ ვერ ვეტევი. ზიკიჟია. მაგარი. თითქოს ეს როგორი მოლოდინები გაქვთ? ჯერ შოკირებული ვარ ლოკაციაზე, ძალიან მაგარია და ბრავო. მაღლა ჯერ არ ვსულა. მაღლა. აქედან ვერ ახვალ, უკვე კურთხიდან. გადაღების დღე არის ეხლა, ფინალის ჩაწერის დღე არის და თითქმის ყველანი უკვე ადგილზე ვართ და სიგიჟეები დაიწყება მალე. მანამდე მოდი ლაშას ვკითხოთ რამე რა. ლაშა, წეღან ვაზიარები ჩემს დარწმუნებული ვარ შენ ძალიან ამაყი ხარ, რომ ამ ყველაფრის ერთ-ერთი შემოქმედი ხარ. ნამდვილად ძალიან მიხარია, რომ უკვე აქამდე მოვედით და ყველაზე მეტად რა მიხარია, იცი? რომ ეს არის უბრალოდ დასაწყისი. დარწმუნებული ვარ, რომ ამაზე კიდევ უფრო მეტს გავაკეთებთ ამ პროექტში რა, მაგრამ მიხარია რა. წეღან მეუბნებოდი კოპალას, რომ ლეგენდა ფილმი სადაც გადაიღეს, აი აქ ამ მიწაზე ეხლა ჩვენ სადაც ვდგევართ, ალ პაჩინოს მონაწილეობით და რობერტ დე ნიროს მონაწილეობით, დღეს ჩვენ ვდგავართ და ჩვენ ვიღებთ და ჩვენს მაყურებელს ვთავაზობთ რა. ძალიან მაგარია. აი ეს სკამი არის ზუსტად ის სკამი, სადაც იბრიდება რა. მაიკლი რო კვდება და რო გადმოვარდება. აი ასე იდგა. და აი ეს სკამი არის ზუსტად ის სკამი ფილმში რაც არის. ამაზე კვდება? საოცრებაა, წარმოუდგენელია. მაგრამ თუ თამაში ჩავისვარე, მაინც რო დამახსოვრდება ეს ადგილი, ამიტომ კონცენტრირებული ვარ, რომ კარგად ვითამაშო. არა? ხალხო, კომენტარებში დაუწერეთ, რომ თამაშს მნიშვნელობა აღარ აქვს. მე მაქვს ერთი კითხვა რა. მე მაქვს ერთი კითხვა. როლები რო გადანაწილდება 12 ადამიანზე, რა მოხდება თუ 12-ვემ იდეალურად ითამაშა? ანუ აი რა ჭადრაკში ხო არსებობს, რომ იდეალური სულების შემთხვევაში ფრე რჩება, ხო? რა ხდება 12 ადამიანი თუ რომელიღაც შავი მოიგებს მაინც. მაინც? ხო, ქალაქს ქონია იდეალური თამაშები და მე მგონი არ არსებობს იდეალური თამაში. არ ბიჭო, ნახე, ყველა ტიპმა რო იდეალურად რო ითამაშა. მე ვიტყვი თუ გინდა. ჭადრაკში მე გეტყვი, ორი მოჭადრაკე. მაგიდაზე არავინ მაგიდაზე დარჩა მარტო ეს. სწორი პასუხი. ყველანი ადგებიან. ბიჭო, აი როგორ არის, იცი ჩვენ ახლა ვიღაცები ძალიან გაგიზრდნენ რომ აქ რა მაგარია და რაღაცა. აი ყველაზე მყირა ფილმი უნდა ნახე არა მაქვს. ერთ-ერთი კადრი უძინა თავზედან მე ვერ ვიპოვე აქ. მართლა აი დათო აგნესას რო ეძებს, ეგ კადრი არ არის საერთოდ. ბელას? აი რაღაცა ვითომ აი ამ ყალე მოტყნა ტვინი მართლა რა, აი სადაც უკრავდა, ვინ არის მთავარი როლის შემსრულებელი? არ უკრავდა. ერთ წუთი მითხრები. ალ კაპონე სადაც უკრავდა მართლა ღამე მარტო რო დარჩებოდა ქვითინებდა, სადაც უკრამდა, აი ეს ყლე უკრავს იქ რა, აი თან ცუდად რა, ანუ მე არა, აი ეს ყლე არა, შენც არა ბიჭო, აი ეს არ ნახე. მე მოვედი ახლახანს რა, თქვენამდე მე არ მქონდა ნანახი აქაურობა და ეხა ვხვდები, რომ რაღაც ძალიან დიდი რაღაცის ნაწილი ვარ. ჩემ და უნებურად და მე აქამდეც ხო ვიცოდი, რა თქმა უნდა, აქ მოვდიოდი, მაგრამ აქ რომ მოვედი, საერთოდ სხვა გარემო არის რა. რეალურად ვიცოდი რომ მივდიოდი სივრცეში, სადაც თავის დროზე გოდფაზერი გადაიღეს და დღეს ვიცი რომ მაფიას ვიღებთ აქ და იმ სიტუაციის მერე ამ სახლს არანაირი კავშირი არ ქონია მაფიასთან. ანუ ამ სახლმა გააერთიანა იტალიური და ქართული მაფიები რა. მე მგონია რომ დღეს როგორც არ უნდა დასრულდეს. მე მგონია რომ დღევანდელი თამაში როგორც არ უნდა დასრულდეს, აქ ყოფნა, აქ მონაწილეობა და ზოგადად აი ამ მაგიდასთან თამაში, რომელიც ცოტა ხანში გამზადდება. რავი, არ ვიცი, ამაზე მეტი რა უნდა გინდოდეს იმ პროექტის მონაწილეს, რომელიც თამაშობს მაფიას. ამიტომ ყველას ვუსურვებ წარმატებებს, გამარჯვებული დამარცხებული ჩემი აზრით დღეს არ არსებობს. მადლობა. აი ისეთი ბედნიერი ვარ და ისე მიხარია, რომ ანუ ვერ გადმოვცემ ემოციით რა. აი შინაგანად ვარ ბედნიერი, იმიტომ რომ ზოგადად მე ძალიან მიყვარს რეჟისურა და ფილმები და Godfather ზოგადად ეს ფილმი არის იმდენად გენიალური სცენარით, გადაღებით, ყველაფრით რა, რომ ერთ-ერთი საუკეთესოა რა. აი IMDb-შიც რო ჩაწეროთ, ერთ-ერთი საუკეთესოა და მე რო წარმოვიდგენ ხოლმე ხანდახან რომ აი მე ხლა აი აქ ვდგავარ, აი ამ სახლის გვერდით, სადაც გადაიღეს Godfather-ი, ვერ წარმოვიდგენ რა და ხანდახან ესე ვაკეთებ ხოლმე რომ მეთქი ხო არ მძინავს და ხო არ მეღვიძება და რაღაც ესე რომ გენიალურობაა. მადლობა. ევროტურში გადმოდგება ხო იცი იმიდან რა ქვია. ნუ მის პაპია ერთი ეს და ესე ხო. აა! აი ეს სულია. ეს აბა გვითხრა რამე რა. აი ძალიან ბედნიერი ვარ პირველ რიგში შენ გამო. იმიტომ რომ ვიცი რასაც ნიშნავს ეს დღე შენთვის, რომ ეს დღე შედგა. ბევრი დაბრკოლების პრობლემების მიუხედავად, თუმცა შენ ხარ მიზანდასახული კაცი, რის გამოც ერთ-ერთი მიზეზი, რის გამოც პატივს ვცემთ ისაა, რომ ბოლომდე აწვევი და რაც გიყვარს მთელი გულით აკეთებ. არ არის შენთვის პრიორიტეტი. შენთვის პრიორიტეტია ის, რომ სიამოვნება მიიღო იმ საქმით, რაც გიყვარს და მიხარია, რომ ამ მომენტში ამის აი 0.00001% შემადგენელი ნაწილი ვარ და იმედი მაქვს, რომ ამ ლამაზი დღის შექმნაში რაღაც ჩემს როლს მივიღებ და კარგად შევასრულებ ჩემს დაკისრებულ როლს და მიხარია, რომ აქ ვარ და ვულოცავ, პირველ რიგში შენ გილოცავ და ყველა წევრს ვულოცავ და ქართულ YouTube-ს ვულოცავ ამ დღეს. მადლობა. ეს იცანით? ბენედიქტ ლენგ. ნახოთ აბა აქ რა ხდება. სეზონის MVP, რომელიც ამ დეკადაში წარმოდგა და პირველი ეს სეზონში კი არა, საერთოდ მაგ ადამიანმა პირველი სეზონში ყველაფერი დახურა ფეხბურთში. ჩაგასმო, კაი ბიჭი. კი, ვითხოვ რომ გამაცნო. მაგ ადამიანს ხო, იტალიაში, ყველა შორის იტალიაში საქართველოზე პირველი, რა თქმა უნდა, აღსაჩვევად ხვიჩა კვარაცხელია, სერია ას ქართული ჩემპიონი. ო, ესეთი სკამი მინდა რა. ვიღაცა აი გამომწერებს ხო გიყვართ, ხო გიყვარვართ. ესეთი სკამი მაჩუქეთ. ესეთი გვინდა ორი ცალი. აი ესეთი ორი სკამი მაჩუქეთ. ახე? არა, არ მაჩუქოთ, ვიყიდი. ისე რომ მეც მე ერთი ორი წელი რო გავიმართებ, წელში რო გავიმართები, მერე ვიყიდით. ეხა არის 8 საათი იტალიის დროით, რა გავაკეთეთ აქამდე? ჩავწერეთ პოდკასტი, ეპიკური პოდკასტი და მახარამ ჩაწერა ფუ პოდკასტი. ასევე გადავიღეთ ჯითუს ქუდის თემები. ელოშამ და ლენკამ რაღაც ვიდეო გადაიღეს, იქაც ვიყავი. 1000 ტიკტოკებს იღებენ და წავმაგიდა ვნახოთ რა ხდება რა. გულს ვაკეთებდი. მოდი გაჩვენე, მითხარი რამე. აი მე მინდა რომ რელო ძალიან გავერთოთ რა და დაძაბულები არ ვიყოთ და მინდა რომ აი ყველა მაყურებელმაც ეგრე შეაფასონ და რაღაც ძალიან ისე მკაცრად არ უყურონ თამაშს, იმიტომ რომ მეშინია. იმიტომ რომ თამაში დაიკიდე რა. როგორ გაგისწორდა დღეს არის იდეაში ბოლო დღე ფინალური. აუ, ჩემთვის იყო მართლა საუკეთესო სამი დღე იყო? სამი დღე, იმიტომ რომ აი მარტო ადამიანების გამო, რომლებიც უფრო ახლოს გავიცანი და გაგიცანით, აი თურმე მართლა ძალიან იდეალური ხალხი ხართ და ძალიან მიყვარხართ მართლა ყველა და იმედია რომ ხშირად გადავეკვეთებით ერთმანეთს. იდეალური ხალხი არ ვიცი, მაგრამ მოლში წასვლა უნდოდა და არ უშვებდი, მეთქი ჩაბარებული ხარ ჩემთან. მაგრამ აი წავედი. მაგრამ აი მაინც წავიდა, მოკლედ. რამოდენიმე საათიც აღარ დარჩა ჩაწერამდე რა. ეპიკობამდე. კარგი არის, სიგრილე არის, საღამოა. ეხა მივდივართ, ბლეფი უნდა გადავიღოთ. მახარამ დრონი ააფრინა და აქ არის მანქანა. აქ არის არტურა, მანქანა კი არა. ნუ არტურაც მანქანაა, მაგრამ და გათვალიერებინებთ რა სიტუაციაა რა. აქეთ იღებენ, არ ვიცი რამდენად ჩანს, მაგრამ TikTok-ის რაღაც ტრენდებს, მეცადინეობენ ვიდეოსთვის. აქეთ დრონს უშვებენ, აქედან უშვებენ, აი აგერ დრონს უშვებენ. აქ გვაქვს სეტი, სადაც ასლან და მემონტაჟე რაღაცა ხმებს და რაღაცებს ასწორებენ რა და ყურადღებას აქცევენ. აი აქეთ უშუალოდ ეს არის მესამე შესასვლელი, ალბათ აქ შესვლა არ შეიძლება, იმიტომ რომ წესით ლაშას აქვს ბლეფის ჩაწერა და ჩუმად შეგახედებთ, ჩუმად. ძალიან ჩუმად. წავიდეთ, წავიდეთ. აქ გვილაგიან ნივთები რა. ნახე სულები ძის რა. ხო არ გადავ. იღებს მეთქი ჩა? რა უნდი პეტრიჩკას? მეთქი ჯა მიჭირე წამე. მე მგონი არ ჩანხარ. შენ. მე მგონი ვაფშე გაითიშა, მე მგონი დაგიჟდა. პრემიერა არის ეხა რა. და მაგარი თამაში მიმდინარეობს. ჩვენთან არის 9 საათი ხდება რა. საქართველოში 11 საათი. დღევანდელი ეპიზოდი ბოლომდე გასულო და დრონი მეგობრებო. დრონი მეფობენ. რა მისტიურად ციმციმებს შუქი მეგობრებო. რისი ნიშანია? ნათურაა გამოსაცვლელი.